საქართველოს პრეზიდენტმა ცოტახნის ინჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიჩი ახალი მთავრობა ჩაიყვანა. მიხელ სააკაშვილი ადგილობრივ მოსახლეობას მათ პრობლემებზე ესაუბრა. მანამდე კი ხრეიჩის სკოლის ავარიული შენობა დაათვალიერა და სასწავლო პირობების გამო უკმაყოფილება გამოთქვა. პრეზიდენტის გამოსვლას ხრეიჩელების ნაწილი დაესწრო. ადგილობრივთა მეორე ნაწილი კი გზის მოპირდაპირე მხარეს იდგა და აპროტესტებდა იმფაქტს, რომ შეხვედრას არ დაასწრეს. მოგვიანებით სააკაშვილი მათთან თავად მივიდა. დღეს არის, მინდა გითხრათ, საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობის პირველი სამუშაო დღე. და ამიტომ, რომ უბრალოდ კაბინეტებში არ შეხვედროდნენ ამ დღეს, დილიდან გამოვყარეთ აქეთ, მე და ვანო, ყველა ახალი შემადგენლობა, ახალი სახეებიც არის, რამდენიმე ახალი დანიშნვები, იმისათვის, რომ უბრალოდ ანგარიშები კი არა ნახათ, ციფრები ან თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციის ცაში ჩვენ რო ავყავართ ისეთ შეფასებები. ენახათ რეალობა, მათ შორის არსებული წარე რეალობა, რომელიც არის საქართველოს ბევრ ადგილზე ჯერ კიდევ. გავაკეთოთ ისეთი რამე, რომელიც იქნება ხელშესახები პირდაპირ შევა თითოეული ქართველი ოჯახში. და ჩვენ გვაქვს სამი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, ეს არის უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ყველასათვის და ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარება. ჩვენ ვითხოვთ გზა, უპირველეს ყოვლისა გზა არ გივარგა და მერე მეურნეობის ამბავი გვაინტერესებს კიდე ძალიან. ხალი ყველა უბანში, ყველა ოჯახში მას მოვიყვანთოს, ყველას დავარემონტებთო და ახლა დღესდღეობით ახლა ერთი სტაჟის დაკვეთ არ აშენდება სოფლი.